გამარჯობა მეგობრებო, მე დღეს იმიტომ ვიღებ ვიდეოს, რომ გაგაცნოთ ჩემი მეგობრის და მეზობლის არხი პატმენა. პატმენა ეხლა იმიტომ ვერ იღებს ვიდეოს, რომ როგორც გასაკვირად არ უნდა ჟღერდეს, პატმენას დაუღრღნა ტელეფონი ძაღლი. აი პირდაპირ მნიშვნელობით დაუღრღნა. გაიცანი პატმენ? გამარჯობათ, მე ვარ პატმენა და ძაღლმა დამიღრნა, ამიტომ ვერ ვიღებ ვიდეოებს. ნუ პატმენა სინამდვილეში ჰქვია პატმენა. თუ იცნობ ისა იცნობ თუ არ იცნობ შედით პატმენას არხზე, პატას არხზე. ვექტორ პატმენა თავიდანვე ჩაწერეთ რა. და ვექტორის ვიდეოები აქვს. ხო, და ნუ პატმენას თუ ჩაწერთ არ ამოგიგდებთ, იმიტომ რომ რაღაც მუსიკებს იმას იწევს. ნუ შედით პატმენას არხზე, დაასუბსკრაიბეთ, დაალაიქეთ, ასევე ჩემი არხი დაასუბსკრაიბეთ, დაალაიქეთ. თუ მოგწონთ ასევე. ნუ პატმენას ფოტო უყენია Assassin's Creed-ზე. Creed. Creed-ი, რაც ჰქვია. ხო და მაგისი ფოტო მიდევს რა. რომ ნუ რა თქმა უნდა, თავისთვის. უყურეთ პატმენას ვიდეოებს, დაალაიქეთ და გამოიწერეთ ჩემი არხი, ძალიან გთხოვთ. ნუ უკვე გითხარით რატომაც ვერ იღებს, ასევე პატამ მითხრა და ეხლა თქვენ გეუბნებით, რომ პატმენა აპირებს ახალი ტელეფონის ყიდვას და ახალ ტელეფონს რო იყიდის, ანუ ახალ ტელეფონს რო ყიდის, ჩიპით გადაიყვანს ჩემ ვიდეოებს, რაც გადავიღე და დასადები რომ მქონდა და ისა რა ქვია, ბოლოს დავჯექ რა YouTube-ზე ვიდეოებს და მე გადავიღებ Mortal Kombat-ს და GTA San Andreas ტელეფონში. ნუ ასევე მე გადავიღებ Dota 2-ს თუ ანუ დაწერეთ კომენტარებში თუ გინდათ და ვეცდები რომ გადავიღო. ეხლა ყველაფერს ტელეფონით ვიღებ და როგორც გითხარით ვეცდები რომ Dota-ი გადმოვიწერო. დოტას იმას ერთი წამით დავდო. ერთი და ბანდი, ანუ თუ რითი დავდო მითხარით, ბანდიკამით დავდებ, როგორც ნუ ეგრე მომიხერდება მე და თუ ბანდიკამი მოგწონთ მითხარით და გადავიღებ ბანდიკამით. ეხლა მე ვიტყვი ერთ რაღაცას. პატმენა, პატა. ისა რა ქვია. სანამ ტელეფონს ვიყიდი, კომპიუტერში გადმოვიწერ ხმის ჩამწერს რა ანუ თან გადავიღებ, თან ანუ ხო, გადავიღებ რა კომპიუტერით ოღონდ. ოღონდ სამპს გადავიღებ, სხვა ვერაფერს. GTA San Andreas სამპს. ხო, სამპი, აბა GTA 5 ონლაინი სამპი არაა და ისა რა ქვია. რაღაცა პატარა ლეპტოპია დებილობა, მაგრამ სამპს ქაჩავს რა. და ეხლა მეორე ლეველზე ვარ, მაგრამ ეს არ გაგიკვირდეთ. აი ამ ძაღლმა დაუღრღნა ტელეფონი. აი მის ხმაც გესმით. და ისა რა ქვია. კაროჩე კომპიუტერით გეხვეწებით, დაასაბსკრაიბეთ და გამოიწერეთ ჩემი არხი და დაალაიქეთ რა. ნუ აბა ჩვენი ვიდეო დასასრულს მივუახლოვდა და დაგემშვიდობებით. გემშვიდობებით, კარგად კოცნით და გეხვეწებით დაალაიქეთ ეს ვიდეო და გამოიწერეთ. ნახვამდის აბა. კაი აბა, კარგად. თქვენთან იყო მისტერ ლაიონი, ჩემი არხიც დაალაიქეთ და გამოიწერეთ თუ რა თქმა უნდა მოგწონთ. და დააჭირეთ ზარის სიმბოლოს, რადგან არ გამოტოვოთ ჩემი ახალი ვიდეოები. გემშვიდობებით, ნახვამდის. კარგად.